გელამშვიდობის ხალხო. დღეს 20 მარტია. წყალი არ მოდის და გარეთ ესე ლამაზად წვიმს. ჩემი ლამაზი მანქანა მწვანეში დგას. ჩემი ლამაზი კატა აკერსის. მოგესალმებით ახალი დღიდან ძვირფასებო. დღეს არის 20 მარტი. ჩვენთან წყალი არ მოდის. ახლა ანდრეს ვაგზავნი მაღაზიაში. რომ მოიტანოს თუ იქნება. იმიტომ რომ შეიძლება მაღაზიაშიც აღარ იყოს უკვე წყალი. ხო და მინდა რომ კვერცხი შევიწვე. ამათ სულ ეს ამბავი აქვს. სულ. გავევაცხენთ. ამზე ავიგრა ჰალიდო, ზემტარება ძალიან. ო, გამოცვიდნენ გარეთ ორივენი. ბონი სულ შეიცვალა მას მერე, ხალხო, რაც კატა მოვიყვანეთ. ანუ ისეთი აქტიური გახდა ლეკვობაში რო იყო ისეთი ცოცხალი, ინტერესიანი, ისეთ სიმაღლეებზე ადის თავ მგონი კატა გონია და სულ მეშინია რა სულ ეუბნები. ბონი ფრთხილად, ბონი ფრთხილად, მე და სულ გული მისყიდება რომ არ ჩამოვარდეს, ამე არ მოიწეხოს. ხო და მე ხო დაიფარე. აი რა ვიცი, ძალიან გამოსოცქლებულია, ძალიან ბევრს დახტის, ძალიან ბევრს თამაშობს და ესე არიან და ძალიან მიხარია ეგ. იმიტომ რომ მისი ჯანმრთელობისთვის ესეთი აქტიურობა ძალიან კარგია. საერთოდ აქტიურობა ყველასთვის კაია, მაგრამ კატა რო არ იყო ამდენს არ აქტიურობდა. ეს რატომ აქვს ესე ძალიან გულზე გადაწეული? აი ესე. კაცებს ძმები რო აღარ აქვთ ხოლმე, ხო იცით, აქედან გადმოვივარცხნიო ხოლმე, ეგრე მქონდა. აი, ციბა. იცით რა მინდა ხალხო? დონატი. ამზე ავიგრა ჰალიდოს ეტერება ძალიან. დონატები შევკვეთა ხალხო დანკინ დონატსიდან. 6 ცალი. თითო რა, ყველასთვის. ძალიან მომინდა რაღაცა ნუთელიანი დონატი. I don't know. მინდა და დონატი. მომიტანეს დონატები, დონატები, დონატები. და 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 და. მოიტანეს დონატები. როგორ ვიყარი მე? და დონატები. დონატები. აბა გავხსნა. დონატები. პინკა. პინკ მგონი არა, არ ვიცი. ცოკო დაგვეხმარები? აბა ეს არის ყველა. აა. რატო დაახი? ეს შაქარი მოყოლე. იქნებ ყავას იკეთებ, დე? აა, ალბათ პუდრია რომელიმესთვის. ამას ყავა. და ამას ყავა. და ამას ყავა. და შენ გიყვარს არა, ყავადე, არა, დონატებია. დონატები. ო, რა კარგები, ეს ამისთვის იქნება. რა კარგები შემიკვეთი, ხა რომელია ნუთელასი გაიგე? აი ეს არის ნუ. არა, ეს არის ბანანი და ნუთელა. ამას მანკვისი ტვაიფსა. და ხომ ხარია იქ მინდა ამას. ეგ გინდა? მანკვისი რომელი და ეს. ტვაბელი. და ეს რა არის მაშინ? არ ვიცი. ამას მანკვისი ტვაიფსა. ეს რომელია? არ ვიცი. ტვაბელი. აჰა. ო ამას მანკვისია. კი, იყოს მარწყვის. ეს არის ბანანი ნუთელა. დანარჩენი არ ვიცი. ეს არის დუბაის შოკოლადით. ესეც ყველა. ეს არ ვიცი. ეს მგონი თეთრი კრემია. ამ აქეთ მაგვისია ფინკა. ხალხო, აი ნახეთ, ეს არის ჯინსი, რომელიც სოფიასი იყო და რომელიც მე პატარა მქონდა. და ეხლა ჩავიცვი. და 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 და. მოიცა გარეთ უფრო კარგად განახოთ. ყურეთ. ეს. აი, შენ ხარ შენი? და და და. ამ ბავშვმა დღეს მეორე წინაკბილი ამოიღო. მოდი, გამოიცი. და აი, უი, ეს რომ ვიპოვეთ არ გვითქვამს. მოკლედ, ასეთი, ოღონდ პატარა, რა ქვია იმას? ფინქი. ფინქი. ფინქი უნდა ვიყიდოთ. მოდი. ამოდი დავენახოთ. ამოდი. არა, როუზი. როუზია? რომელია როუზი და რომელია ფინქი? თეთრია. ესე გააკეთე მეხი? ესე გააკეთე შენც ფეხი. და მოკლედ ახლა მივდივართ ბიბლუსში, გარეთ წვიმს. ჩვენ და ვიყიდოთ ფინქი თუ როუზი თუ რა ვიცი ვინც. როუზი. აჰა, წავედით ხალხო. ფეხით მინდოდა გაგვევლო, ნაბიჯები დაგვეგროვებინა, მაგრამ ქალბატონებმა მანქანით წავიდეთო. ხანდა მანქანით მივდივართ ფინქის თუ როუზის საყიდლად. როუზი. როუზის საყიდლად. ევაკი ძალიან ელოდება, მაგრამ აქ რამდენიც მოვალ სუდაკები ია. რა ვიცი, 3 საათია. ეხლა რა დროს შესვენებაა? არ ვიცი. აჰა, ვიყიდეთ. ეს არის ფინქი, ეს არის როუზი, ეს არის რეინბოუ. იცნობდეთ? ამა როუზი არ არის. ეგ როუზი არ არის და ნუ თუ არ ფინქია ეს. ამა როუზია. აა, ეს არის ფინქი? აი, ატო არ გვაქვს წყალი. გადაკეტილია და აკეთებენ ხალხო აგერ. წუხელ მთელი ღამე არ იყო წყალი. დღეს მთელი დღე არ არის წყალი. აბსოლუტურად ყველაფერი გასარეცხია, ყველაფერზე თავზე გვაყრია. გასარეცხი ჭურჭელი და ისა საჭმელიც რა თქმა უნდა ვერაფერი ვერ გავაკეთე. აი რა უნდა გავაკეთო წყალი რო არ მოდის. საჭმელიც ვერაფერი ვერ გავაკეთე და რა ვიცი. Situation-ი. ეხა გარეთ მივდივართ. კარფურში შევისეირნებთ. დღეს წვიმდა. რავი, იმედია რომ მოვა ეს. ადამიანმა ხომ ის უნდა მაინც უნდა ჩარეცხოს, არა? ტუალეტი ბოლოს და ბოლოს. ანუ კი გქონდა წყლები, განა არ გქონდა. რამდენი 5 ლიტრიანი და 3 ლიტრიანი გქონდა, მაგრამ ანუ ბევრი ვარ. და იქ ხელის დაბანა იქ რაღაც გარეცხვა. და ასე შემდეგ და ჩემი მეგობარი ხარ. ძაღლზე იძახს. რატო ეს ესეთი გვიანია, რომ ესე ცუდად ჩანს? რაღაცა კონსეკვენცი. ხო და გზარი ხო არა? არა. არ დაგიცვივდეს ეს კატები. მე ვარ და აგდე. სვამი შიშით ვარ. ხო. კვიზეც უნდა წასულიყავი ხვალ, მაგრამ მივწერა ვერ მოვალ თქო, იმიტომ რომ ხო უნდა მოვწესრიგდე იქ ადამიანთან 2 საათი რომ უნდა ვიჯდე პირდაღებული. ხო ცოტა მოწესრიგებული უნდა ვიყო, არა ესე ხო ვერ წავა. ვერანაირად. ხო კაიო სამშაბათს მოდი. წავალ სამშაბათს. ვიყავით კარფურში, ვიყიდეთ რაღაცეები, ხო და მომავალ სახლში გაჩვენებთ რა ვიყიდეთ, როგორი გზა ლამაზია, რომ გამოზაფხულდა, რომ დაიწყო სირბილი. და გაცოცხლებულია აქაურო. აქ იმიტომ წამოვედით, რომ შემოუვაროთ ერთი წრე პარკს იქ ბავშვის მოედანზე მაინც ყველაფერი სველი იქნება და აზრი. მიყვარს ასეთი დღეები, მყუდრო და ტკბილი. მაგათ ხო რა სილამაზე. ღამე. რა სილამაზე. დავიდა, დავიდა. ბევრი ვიაროთ, მე და შენ სამყარო შემოვიაროთ, იმიტომ რომ ღამეა. ღამეა. აბა ვნახოთ. აბა ეს. აი ეს. ძალიან. ხო, სველი. ჰა? სველია, სველი. დამო. დამოწავიდეთ სახლში. არა. ой, ძალიან სველია ვაფშე. წავიდეთ, ხვალ მოვიდეთ. მოდი ევა დავწეროთ. ე ვ ა ევა. ევა. გული და და იგე თუ ნინი. კი, ნინი. ნ ი ν ი. უყურე შენ ნა და იცის როგორ იწერა. ნინი, ოღონ 500-იანი დაწერა. ოჩა, ე. ყოჩა. ბავშვი ყველაფერი თან რომ მოძებნის თამაშის საშუალებას. ნინი. აჰა, და კარგი ფასო. ნინი. ნინია და ევა. მე და ნინი. მე დავწერე ნინი. მე დავწერე ევა. ესე იგი, ეხლა ნუ ჩამომეფარები. სანამ მე მოვედი რომ მეთვალქე ამბავი. სანამ მე მოვედი რომ გადამეღო რა ვიყიდეთ. აი ეს ახლა მეთი უნდა გადავყარო. რა საშინელება. იგამ უკვე გახსნა და ჭამა. ერთი მომიგიჩი. ამა კაია. ო. შო, მეტი აღარ გეკუთვნის. რამდენია? არის ყველასთვის ორი, იქნება კი. გონი რა ვიცი. არა. 2, 4, 5 ცალია. არ არის ორ-ორი. ძმაო. იქიდანაც შეჭამე ერთი. არა, მაგრამ დავი შეგიწყალე. მაგრამ ის ლიმნიანი მხოდა იყო. ესე ვასუყიდეთ, ამიტომ რომ კბილისფერი ამოვუტანა. ვერ გაიგო ჩუმად უყიდე, ეს ჩემ თავს უყიდე, სულ მინდოდა ხოლმე ევა რო ჭამდა ხალხო. სულ მინდოდა და აი მინდა რომ მქონდეს და გამოვიზოგო. მიყვარს. ეს 3 ლარად იყო. 3 ლარად წარმოიდგინეთ ეს ამხელა. ამას არ ვყიდულობ ხოლმე, იმიტომ რომ ქიშმიშიანი ბავშვებს არ უყვართ, მაგრამ 120 გრამია და 3 ლარად იყო, იმიტომ თურმე რომ 27 მარტამდე აქვს ვადა, ანუ ვადა გასცის, მაგრამ ჩვენთან შეიწვევა იქამდე. ამიტომ მაინც წამოვიღე. ხო, ესეც აქციაში იყო. ეს არის პრეზიდენტის, ეს არის იმისთვის, ნახე, მოსამზადებლად საჭმლის. მინდა რომ chicken alfredo მოვამზადო. ამას შეჭა მაინც არ გამარჯვება. და ჭამ. ასევე ვიყიდე ლობიოს საკმაზი. ვიყიდე შემწარი ქათმის საკმაზი. ვიყიდე პიცის საკმაზი. ვიყიდე ბორშის საკმაზი. მე ავსუნელდი და ეს მიყვარს ძალიან სამეგრელოში აქვთ ხოლმე მარილი აჯიკის სანელებლებით. ამას რომ მოაყრი, დაჭრიპა მიდოს აი. ესე რომ აიღო თავისთვის. შო. ეს ვიყიდეთ. დავიყიდეთ, ეს ვიყიდეთ.